აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი შინაგან საქმეთა მინისტრს და გენერალურ ინსპექციას კონკრეტული საქმით დაინტერესებისგან მოუწოდებს. პეტრე ზამბახიძის ინფორმაციით, ორი პიროვნება 27 მაის ბათუმში, ჭავჭავაძისა და ლერმონტოვის ქუჩების კვეთაში უკანონოდ დააკავეს. ზამბახიძე ირწმუნება, რომ გიორგი პაპიძეს და კარლო სურგულაძეს სამართალდამცველებმა იარაღიდან ნარკოტიკული საშუალებები ჩაუდეს. ბატონების ოჯახის წევრების მტკიცებით, წარსულში ნასამართლებ პირებს პოლიცია გამუდმებით უთვალთვალებდა და დევნიდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, დაკავებულებს პირადი ჩხრეკისა საბრძოლო იარაღიდან ნარკოტიკები აღმოუჩინეს. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსა წინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარებისა და დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. მოხდა უკანონობის კლასიკური შემთხვევა. ორ ადამიანს შეიძლება ითქვას, რომ ჩაუდეს იარაღი, ჩაუდეს წამალი და ამის შემდეგ გამქრალია ირგვლივ არსებული ყველა სათვალთვალო კამერის ჩანაწერი. მე მიმართავ გენერალურ ინსპექციას და პირადად შინაგან საქმეთა მინისტრს. პირად კონტროლზე აიყვანოს ეს საქმე. ეს ადამიანები დღეს შიმშილობენ საპატიმრო დაწესებულებაში და არ მოხდეს ისე, რომ აი ამ უსამართლობას და უკანონობას ამ ადამიანების ჯანმრთელობა და სიცოცხლე შეეწიროს. საქმე ეხება უკანონო დაკავებას, უკანონო დაპატიმრებას, უკანონო ქმედებებს. პოლიციელების მხრიდან ჩაუდეს პაპიძე გიორგის ცეცხლსასროლი იარაღი, კარლო სურგულაძეს ნარკოტიკული საშუალება. რის გამოც მიმართავთ ხელისუფლებას და ყველა იმ ორგანიზაციას, თუ ვინმე შეხება აქვს ამ საქმესთან დაკავშირებით, განეხილონ, მიაქციონ ყურადღება. დაკავებული ბიჭები შიმშილობენ, 20 დღე არაფერი არ უჭამია. მართლები იყო პაპიძე გიორგი, იარაღზე იყო ნასამართლები, აღიარა მან, რომ მას ჰქონდა ის იარაღი და უარი არ უთქმია, მოიხადა იმისთვის საშიელი, მაგრამ ეხლა ნამდვილად არ ჰქონია მას არანაირი იარაღი, საერთოდ შეხება არ ჰქონია იარაღთან.